ხალხუდამცველმა ზოგად საგანმანათლებელ დაწესებულებებში მოსწავლეთა მიმართ ძალადობის კუთხით არსებული მდგომარეობის შესახებ სპეციალური ანგარიში წარმოადგინა, რომლის მიხედვითაც სკოლებში ბულინგისა და ძალადობის შემთხვევები ხშირია. აღნიშნულთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დღეს, საიდან იღებს სათავეს და როგორ უნდა ვმართოთ მოზარდებში არსებული აგრესია, რა პრევენციული ღონისძიებები ტარდება სკოლებში და არსებულ პრობლემას რას უპირისპირებს სახელმწიფო, რამდენად სერიოზულად დგას ბულინგის პრობლემა მოზარდებში და რა კეთდება იმისათვის, რომ ძალადობის ეს ფორმა საზოგადოებისთვის ნორმად არ იქცეს. დღეს ვისაუბრებთ იმ სამწუხარო და აქტუალურ თემებზე, რამაც ბოლო დროს საზოგადოება კიდევ ერთხელ დააფიქრა. ჩვენს გადაცემაში მოვიწვიეთ საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო შატბერაშვილი, ფსიქიატრი გიორგი სიხარულიძე და ნარიყალას წმინდა გიორგის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოგზანებისთვის. გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბოლო თვეების განმავლობაში აქტიურად ვხედავთ, თითქმის ყოველდღიურად ვიგებთ იმ შემზარავი ამბების შესახებ, რომელიც ატრიალდა 51 სკოლაში, 31 სკოლაში და არა მარტო. რა სიტყვით ამ თემებთან დაკავშირებით, რამ გამოიწვია ასეთი აგრესია და რამ გააქტიურა, უფრო ესე დავიწყოთ საუბარი. გიორგი, თქვენგან უნდა დავიწყო საუბარი ამ თემებთან დაკავშირებით. რას ფიქრობთ თქვენი აზრი? მე ხუთი შვილის მამა გახლავარ და ბუნებრივია, მიფიქრია და ვფიქრობ ამაზე. როგორც რელიგიის წარმომადგენელი, ღვთისმსახური ძნელი არ არის ამაზე დაიდოს დასკვნა. ერთ-ერთი საეკლესიო დიდი მამა ტერტულიანი ამბობს, რომ ადამიანის სული, ადამიანი დაბადებიდანვე ბუნებით ქრისტიანია, მაგრამ თუ ადამიანი ბუნებით ქრისტიანია და ის არ იზრდება ქრისტიანულ გარემოში, მას ოჯახში არავინ არ ესაუბრება ღმერთზე, მას საბავშვო ბაღში, სკოლაში, უმაღლეს სასწავლებელში უკრძალავენ რელიგიის სწავლებას და ეკლესია უკვე დიდი ხანია გამოძევებულია სკოლებიდან, უმაღლეს სასწავლებლებიდან, როცა მოხდა მასონური გადატრიალება, ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია, ზუსტად მაშინ მე გახლდით ერთ-ერთი უმაღლესი სასწავლებლის დეკანი საღვთისმეტყველო ფაკულტეტის და დაიხურა მაშინ, ეკლესია გამოძევებული იქნა სკოლებიდან და უმაღლეს სასწავლებლებიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი შვილები, რომლებიც სკოლაში დადიან, რომლებიც უმაღლეს სასწავლებელში სწავლობდნენ, უკვე მათ ფაქტიურად არაბუნებრივად დაუწყეს აღზრდა განათლება. თუ არ ვცდები, ციცერონი ამბობდა, მას მნიშვნელობა არ აქვს, ამბობდა, მე ერები მინახავს კულტურის გარეშე, დამწერლობის გარეშე, სახელმწიფოებრიობის გარეშე, მაგრამ რელიგიის გარეშე არც ერთი ერი არ მინახავს. ერთი და უბრალო პაპუასების ტომიც კი ყველა რაღაც გარკვეული რელიგიური ნიშნებით გამოირჩევა. და როცა შენ ბავშვს რელიგიას არ ასწავლი, იქიდან გამომდინარე, რომ სხვა რელიგიის წარმომადგენლები ამით თითქოს შეურაცხყოფილები იქნებიან და ასე შემდეგ, ეს ნიშნავს, რომ შენ ანგრევ სახელმწიფოს, შენ ებრძვი რელიგიას ფაქტიურად. მეტი არ გავუკეთებიათ სხვა რაფერი კომუნისტებს, თუ არა ის, რომ სასტიკებს ბრძოლა გამოუცხადეს, მათ აშკარა ბრძოლა გამოუცხადეს რელიგიას და გარკვეული ადამიანები ფარულად ებრძვიან. თუ სასწრაფოდ ეკლესია არ დაბრუნდება სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებში, მე არ მაქვს იმაზე ლაპარაკი, რომ ყოფილი ხაზურის მასწავლებელი უნდა ასწავლიდეს რელიგიას და არ იქნებიან კომპეტენტური, განათლებული სასულიერო პირები რელიგიის მასწავლებლებად, ჩვენ უარეს შედეგებს მივიღებთ, იმიტომ რომ ჩვენი შვილები ხედავენ აგრესიას. ჩვენ ჩართეთ ტელევიზია, შედით სოციალურ ქსელში და ნახავთ იქ, რას უყურებენ, რას უსმენენ ჩვენი შვილები. როგორი გამართობელი თამაშებები არის, თქვათ, ყველგან არის აგრესია, აფეთქება, ჩხუბი და საშინელებები ფაქტიურად. და თუ ჩვენ ამაზე დღეს არ გავამახვილებთ ყურადღებას, ხვალ უარესი შედეგები დაიდება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივი ამ ყველაფრის აღორძინება, ყველაფერი მზად არის, გარდა კეთილი ნებისა, რომ ჩვენ დაგვაბრუნონ ეკლესია, დაგვაბრუნონ სკოლებში და არა მარტო სკოლებში, უნდა ასევე მშობლებმაც იფიქრონ, რომ არა მარტო შვილების ჩაცმა დახურვაზე, არამედ 1 საათი მაინც, ნახევარი საათი მშობლებმა გამონახონ დრო, შვილებს ჩახედონ თვალებში, მათი შვილები როგორ იყურებიან, რას საუბრობენ, ვის ესაუბრებიან, რას კითხულობენ, თუ კითხულობენ საერთოდ. საერთოდ წიგნიც გაძევებულია უკვე ჩვენი შვილების ცხოვრებიდან ფაქტიურად და შედეგი სახეზეა ფაქტიურად. უკითხველობამ, ულოცველობამ, ურწმუნოებამ მიგვიყვანა აი ამ საშინელ აგრესიამდე. მე პიტები შეიძლება დავსვა კითხვა და შეკითხვა დაუსვა ჩემი თაობის მშობლებს. ჩვენ ვიხსენებთ ჩვენ მშობლებს. ხო, ჩვენი მშობლები მაინც და მაინც დიდი ეკლესიური ხალხი არ იყო, ხო? კომუნისტური ხანა იყო. ჩვენ ჩემი თაობა 90-იანელები
ვიხსენეთ ჩვენ მშობლებს, პაპას და ბებიებს. აი ჩვენ ვინ მოგვიხსენიებს? მე მინდა ყველა მოძღვარ შევეკითხო, ყველა ეკლესიურ ადამიანს კარგად მოიხედონ წირვაზე თუ მოზარდი თაობა დგა დღეს წირვაზე. სამწუხაროდ ფაქტობრივად არ. ჩვენ დაყვავდა ბავშვები ძალით ეკლესიაში, სტიქერები ჩავაცვით, როგორც კი ისინი მოიზარდნენ, გახდნენ 10, 11, 12 წლის, მათ დატოვეს ეკლესია. იმიტომ რომ ვერაფერი ვერ გაიგეს, არავინ არაფერს არ უხსნიდა. არც სახლში, არც სკოლაში და არც უმაღლეს სასწავლებელში და ჩვენ სამწუხაროდ მოვიკოჭლებთ სასულიერო პირები, უნდა იყოს საეკლესიო განჩინებით ყველა ეკლესიასთან სამრევლო სკოლა. რომ წირვის მერე ბავშვი კი არ უნდა გაიქცეს და უფროსი რა უნდა დაჟდნენ იმ დღის შესახებ ისაუბრონ, სახარება განმარტონ. მოძღვარმა აუხსნას ნებისმიერ ადამიანს, რომ ღმერთს ბავშვები როგორ უყვარს. ღმერთს ყველა უყვარს, მაგრამ ბავშვი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ბავშვი უმანკოარსება და სანამ ბოროტება დაისადგურებს მასში და სანამ ბავშვი გაირყნება და გახდება ცოდვით ახსავსე, მანამდე უნდა აი დააკვირდეთ პატარა ბავშვიც კი რომელიც ერთოთუა უკვე თავის კვაზე ატარებს მშობელს, როგორი ჭირვეულია, როგორ უნდა რომ ყველაფერი ისე გააკეთოს, როგორც მას უნდა. და ესე იტყვიან ხომ მე გაეშმაკდა, ხო? აი ეს სიტყვა პირდაპირ ასე არის. მართლა ეშმაკდებიან, ბოროტდებიან ბავშვები და შემდგომში ასეთ სავალალო მდგომარეობაში ვარ. ვფიქრობ, რომ სახელმწიფო და ეკლესია ერთად უნდა დადგეს აი ამ პრობლემის გადასაჭრელად. აუცილებლად შევეხებით ამ თემებსაც გავაგზავნებთ. აი მანამდე ბატონო გიორგი, თქვენ მინდა გკითხოთ, აი რა სიტყვით ამ თემებთან დაკავშირებით, რამ გამოიწვია ასეთი აგრესია ახალგაზრდებში და ასეთი აგრესიის გააქტიურება კონკრეტულად აი ამ თაობაში? აი ბულინგზეც რომ გვესარბოთ, იმიტომ რომ აქტიურად ისმის ეს ტერმინი და ალბათ ყველას გვესმის რა მნიშვნელობის არის, მაგრამ რამდენად გვაქვს გააზრებული ამ ყველაფერთან ბრძოლის მექანიზმები? გამარჯობათ, მადლობას გადაგიხდით ამ ძალიან საინტერესო თემის წამოწევისთვის და გააქტიურებისთვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ბავშვი არის ყოველთვის სარკე ოჯახის და იმ გარემოს, სოციალური გარემოს იქ მდგომარეობის, რაც მის გარშემო ხდება. და ამ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ოჯახი და შეიძლება იყოს სკოლა, ის დაწესებულება, სადაც მას უხდება სწავლა. ამიტომ ის აგრესია, რომელიც ბავშვებში ხშირად გამოუნდება, ხოლმე ძალიან ხშირად განპირობებულია ოჯახში დაძაბული სტრესული სიტუაციით, კონფლიქტებით, ოჯახური ძალადობით და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მარტივი კანონზომიერება, რომ მაგალითად მოძალადი ადამიანების აბსოლუტურ უმრავლესობას ბავშვებში თვითონ თავად იყვნენ, ანუ ძალადობის ზღვარბლი. ეს პირველი. მეორე, რაც შეეხება სკოლას და აღზრდას და გარემოს, აქ არის უმნიშვნელოვანი ფაქტორი, იმიტომ რომ ზოგჯერ მარტო ოჯახი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ბავშვის ფსიქიკა სრულფასოვნად განვითარდეს, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ სკოლის პედაგოგების ზეგავლენა, ზოგჯერ პოზიტიური და სამწუხაროდ ის არც თუ ისე იშვიათ შემთხვევაში ნეგატიური, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვხედავთ ძალადობის ფაქტებს მასწავლებლების მხრიდან ბავშვებზე, სკოლის ახსაზრდელებზე და არა მარტო სკოლის ახსაზრდელებზე, არამედ სულ ახალ ხანს სოციალურ ქსელებში გავრცელდა კადრები და ტელევიზიითაც რამოდენიმე კვირის წინ იყო შემთხვევა, როცა ბაღის მასწავლებელი როგორ ძალადობდა ბავშვს. ეს არის უმძიმესი შემთხვევა და ამ შემთხვევაში უმკაცრესი რეაგირება ალბათ უნდა იყოს ყველა მხრიდან მიაგულისხმობ მხოლოდ სამართლებრივ რეაგირებას, მე ვგულისხმობ ზოგადად ადამიანების, ანუ ამაზე რეაქციას, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ძალიან მიუღებელი და დაუშვებელი აქცია. რაც შეეხება მეორე ფაქტორს, ანუ ის რომ მხოლოდ მასწავლებელი არ იძალადებს თავის ახსაზრდელზე, ეს არ არის საკმარისი, უნდა აქტიურად პირიქით მონაწილეობა პოზიტიური მიიღოს ბავშვის ფსიქიკის ჩამოყალიბებაში და მის ჰარმონიულ განვითარებაში. და ეს გულისხმობს ზოგადად ყოველდღიურ პრაქტიკაში ამის განხორციელებას და ასევე რისკების აღმოცენების შემთხვევაში ნაადრევ რეაგირებას, სადაც უნდა იყოს მრავალი ინსტიტუტი ჩართული, მათ შორის უნდა იყოს ანუ სპეციალისტები, უნდა იყოს ძალიან ბევრი ინსტიტუტები, უნდა იყოს არასამთავრობო ორგანიზაციები და ასე სოციალური სამსახურები და ასე შემდეგ. კომპლექსური მიდგომის არარსებობის შემთხვევაში რეალურ შედეგზე საუბარი არის ჩემი აზრით და ზოგადად გამოცდილება აჩვენებს შეუძლებელი.
Ქალბატონ ნინო, ასევე მინდა გითხოთ თქვენ არსებულ პრობლემაზე რომ გვესაუბროთ და რამხელად მნიშვნელობა აქვს სოციალური მუშაკის ჩართულობას ახალგაზრდების შორის ძალადობის კუთხით, რამხელად მნიშვნელობა აკისრია სოციალურ მუშაკს? კი ბატონო, სოციალურ მუშაკზე სანამ გადავალ, მინდა ერთ რაღაცაზე გავამახვილო ყურადღება. თითქოს ქვეყანაში გვაქვს ძალადობაზე რეაგირების მექანიზმი, მაგრამ მაინც აი სახალხო დამცველის ანგარიში რო ახსენეთ, მიხვდებით რომ ეს მექანიზმი 2010 წლიდან მუშაობს და 16 წლიდან კიდევ განახლებული ვერსიით პასუხისმგებლობას აკისრებს არა მხოლოდ განათლებისა და მეცნიერების ჯანდაცვისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს, არამედ მუნიციპალიტეტებს, პროკურატურას, საჯარო ახსოვებს და პრობაციის სამინისტროს და ასე შემდეგ, ხო? მაინც სახალხო დამცველის ანგარიშიც ნახავთ, რომ განხორციელებული კვლევა 109 სკოლაში იყო და აქედან მხოლოდ თუ არ ვცდები 5 იყო კერძო დანარჩენი საჯარო. და წესით სკოლის მთელი პერსონალი უნდა იყოს გადამზადებული არათუ იცნობდეს რეფერირების მექანიზმს და იქ გამოკითხვაში ძალიან დაბალი პროცენტია 5-მდე, ვინც კი საერთოდ იცნობს ამ მექანიზმს, ანუ რა რეაგირება უნდა მოახდინოს თუ ძალადობა მოხდება მის სკოლაში, მაგრამ ნახეთ, ეს ერთი პრობლემა, ხო, რომ პრინციპში არც ვიცით რეაგირება როგორ უნდა მოვახდინოთ, ვისაც გვმართებს რომ ვიცოდეთ. მეორე პრობლემა არის სანამ მოხდება, ვთქვათ, რომ არ მოხდეს იმისათვის რა კეთდება ქვეყანაში, ხო და ეს მართლაც არის ძალიან სუსტი რგოლი, იმიტომ რომ აი კადრები ამას წინათაც ატვირთული იყო, ვთქვათ, მშობელი ბავშვი თავის წარმოდგენაში ეხუმრება და ამ დროს გამოდის რომ ძალადობს, რომელიღაც მშობელი საერთოდ ვერ იაზრებს რომ ძალადობს, გონია რომ ეს უბრალოდ არის დისციპლინების ფორმა, ასევე მასწავლებელი და ასევე უამრავი ჩვენთაგანი, ხო? და საზოგადოებაში რომ გაიზარდოს ცნობიერება იმაზე, რომ რა არის ძალადობა, შეიძლება შეგნებულად ვიღაც არ ძალადობს, ბევრი შეგნებულად ძალადობს, ბევრი შეიძლება არც, ხო, რომ ავუხსნათ, რომ ეს არის ძალადობა. და რაც შეეხება იმას, რომ ძალიან დიდი როლია ყველა მხარდამჭერი პროფესიის, სოციალური მუშაკი, ფსიქოლოგი, მაგრამ ექიმი და ყველა, ასევე, აი ვთქვათ, ოდნავ მინდა ეკლესიის როლზე ვთქვა. უმრავლესობა კი მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ ამ ქვეყანაში, მაგრამ ხომ არიან სხვა აღსარებლობის წარმომადგენლები და ასევე ხო, არა, კი ბატონო, სხვა რამეს ვამბობ უბრალოდ. ასევე ვთქვათ საერთოდ ურწმუნონი, ხო? ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ ამ შემთხვევებში, ყველა შემთხვევებში ერთნაირად არ უნდა იყოს, ვთქვათ, პრევენცია ძალადობისგან ან რეაგირება. აი, როდესაც გქონდა მუნიციპალიტეტებში გადავამზადეთ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, რადგან მათაც დაიკისრა ძალადობაზე რეაგირება, აჭარაში მოხდა იქ და მოწვეული ყავდა როგორც ჩვენი რელიგიის, ასევე სხვა აღსარებლობის წარმომადგენლები და მოუთმა და ყველამ თავისთავად თქვა ის, რომ რასაკვირველია არავისთვის არ არის მისაღები ძალადობად. თითქოს რაღაცა ყველათან ხდება მორწმუნენის და ვთქვათ არამორწმუნენის იმაზე, რომ ამაზე რაღაც რეაგირება და პრევენცია უნდა იყოს, მაგრამ მაინც აგერ აი უკვე მე-7 წელია, რაც რეაგირების მექანიზმიც კი არსებობს, მაგრამ მაინც ძალიან სუსტია და დღითიდღეს ახალ-ახალი ფორმით ვხედავთ, რომ ხდება. ეხლა რაც შეეხება სკოლებს. სკოლებში სამწუხაროდ პედაგოგების ცოდნაც არ არის სასურველ დონეზე, ამ მხრივ არც მშობლების, ხო და არც ბავშვების თავად. ეხლა ჩვენ შარშან გვქონდა ორ სკოლაში საპილოტო პროექტი ვახორციელებდით სკოლაში პროექტს რა უნდა გააკეთოს, ან რა შეუძლია უბრალოდ რომ გააკეთოს მხარდამჭერი პროფესიის წარმომადგენელმა სკოლაში, ამ შემთხვევაში სოციალური მუშაკის. და როგორ რაღაცას წავაწყდით, იცით, რაც ისედაც ვიცოდით, მაგრამ ახლა უფრო მტკიცებულებად იქცა, რომ აი ვთქვათ მშობელი, რომელიც საერთოდ არ მოდის სკოლაში, არა და ბავშვს ან სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროება აქვს, ან ვთქვათ რაღაც სირთულეები აქვს ასაკთან, ან გარემოსგან გამომდინარე, ხო? როცა ამ მშობლებთანაც იწყებ მუშაობას, აი ვთქვათ მოიზიდა, რაც მათ აინტერესებს თემები და ასახელებენ რა თემებიც აინტერესებს და თუ ვინმეს უჭირს ამის გააზრებაც, ვთქვათ შეიძლება ამის მოტივირებაც, რომ აი შეიძლება ეს თემა იყოს საინტერესო თქვენი ასაკის შვილის ყოლის შემთხვევაში ეს თემა და ასე შემდეგ. ესე იგი ორი მშობლით რო დაიწყო შეხვედრები მშობლებთან. ერთწლიანი პროექტი იყო მხოლოდ ბოლოს დასრულდა 30 მშობლამდე თითოეულ შეხვედრაზე. ანუ იმის თქმაც რომ მშობლს არ სურს, ეგეც არ გამოდის სწორი, იმიტომ რომ რაღაც მომენტში შეიძლება თვითონ არ ესმის, რა რისკებთან არის დაკავშირებული აი მისი შვილის ყოველდღიური ვთქვათ ყოფა თუნდაც სკოლაში. მეორე საკითხი, მასწავლებელს როგორ შეუძლია მართოს კლასი. იმიტომ ძალიან რთულია მართლა უცებ ამდენი ბავშვი ერთად, გასაგებია რომ გამოწვევებია.
აი ამაშიც მასწავლებელსაც ჭირდება გაძლიერება მარტო საგანში კი არა. როგორ მართოს აი ეს ვითარება რაც სკოლაში, იგივე სახალხო დამცველის კვლევამ ხო გვიჩვენა რომ სკოლაში, კლასში აი საგაკვეთილო პროცესის დროსაც კი ხდება ეს ბავშვები ერთმანეთს რაღაც მომენტში არინდობენ. ხო ანამ ბავშვებში ეს თანაგზნობა როგორ გაღვივდეს. ესეც დასწავლადია, ხო? ამიტომ რა სახით ამაზე ასაკული უნდა ყველა შეთანხმდეს, მაგრამ რაღაც სახით რომ ეს აი ხელოვნურად მხოლოდ რაღაც სანქცირებული მექანიზმით არ წესრიგდება, ეს ხო აგერ ვნახეთ. მე-7 წელია პარალელურ რეჟიმში თუ არ არის მშობლიან, ბავშვიან, საზოგადოების სხვა წევრებიან და ესე განვითარება ემოციური ინტელექტის თანაგრძნო მეტად დაინდონ ერთმანეთი, ხო? აი დასწავლადი საკითხებია და ამაზე სამუშაოა განათლების სამინისტრო, ესე იგი მომსახურების სააგენტო ჯანდაცვის ქვეშ, რომელიც არის სოციალურ მუშაკებსაც ქირაობენ ისინი და სახელმწიფო სექტორში დაქირავებული სოციალური მუშაკები, ფსიქოლოგებიც მეტად უნდა იყვნენ ჩართული ამ პროცესებში, ცოდნაც მაქსიმალურად უნდა ავუმაღლოთ და აქტიურად საერთოდ არ არიან ფაქტობრივად ფსიქოლოგები და სოციალური მუშაკები სკოლებში, ანუ ეს მექანიზმი არ არის დანერგილი რეალურად. ნამდვილად ეს სამი ყავს სულ განათლების სამინისტროს მანდატური სამსახურს თქვა და იმ 250-ზე ოდნავ მეტი, რაც ჯანდაცვის სამსახურს თქვა, აი ამ საკითხებზე ვთქვა სკოლებში, როცა ბავშვი ისეთ ასაკში რომ ყველაზე მნიშვნელოვანია მათთან ხო ინტენსიურად მუშაობა და რასაკვირველია სკოლაში შესვლამდეც ეს უკვე მშობლების ნაწილში ხო თუ მშობელს უჭირს რაღაც მექანიზმი თქვენ მანდატური ახსენეთ ამ ხრივ საინტერესოა უფრო მეტი უფლება მოვალეობები ხომ არ უნდა დაეკისროს თვითონ მანდატურს ამ თვალსაზრისით შეიზღუდა რა არის იცით გასაგები რომ მანდატურის ინსტიტუტს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს მაგრამ აი ეს ბოლო სამწუხარო ინციდენტები რაც მოხდა ამაზე განათლების და მეცნიერების სამინისტროს ასევე კომიტეტმაც გააკეთა კომენტარები მხოლოდ გამოსავლად იმის მონახვა რომ მანდატურის სამსახური კიდევ უფრო გავაძლიეროთ კი ბატონო გავაძლიეროთ მაგრამ ასევე სკოლის პერიმეტრს გარეთ მანდატურებს დავავალოთ, აკონტროლონ რას აკეთებენ ბავშვები, ხო? ეს ცოტა კომიკური გამოვიდა იმის ფონზე, როდესაც მანდატურის ვთქვათ, როცა უფრო მოძლიერებული იყო ინსტიტუტი და ასევე ვთქვათ, უკვე დაიწყოს ფსიქოლოგების სოციალურ მუშაკების დაქირავება განათლების და მეცნიერების სამინისტრომ, სკოლაში არ იყო ბულინგიო, მაგას ვერ ვიტყვით. გასაგებია რომ იმ წლებში ასეთი კვლევები არ ჩატარებულა, მაგრამ ვისაც სკოლასთან შეხება ქონია, ან შვილი ყავს ამასაკის ხო? ფაქტია რომ იყო. არა, გასაგებია ის თავის პასუხისმგებლობების ფარგლებში რასაკვირველია პრევენციას ცდილობს რომ მაგრამ კლასში რა ხდება, შემდეგ ამ ბავშვებთან რა სამუშაო ამას ესე იგი ძალიან კარგი ცოდნის მქონე სპეციალისტებსაც უჭირთ, ხო, რომ ბოლომდე ამ საკითხს მოერიონ და ნუ მანდატურის ფუნქცია ეს არ არის და მხოლოდ მანდატურის ინსტიტუტის გაძლიერებით როგორ შეიძლება ძალადობის პრევენცია. ან შემდეგ რეაგირება, ეგ მთელ მსოფლიოში არავის არ უთქვამს და ჩვენ აქ ხო შეუძლებელია. აი საზოგადოებაში მუსრებს ის აზრიც, რომ სკოლებში ეგრეთ წოდებული ქურდული მენტალიტეტი დაბრუნდა და ამის გამო არის კიდევ დამატებით ეს აგრესია გააქტიურებული კონკრეტულად აი ამ თაობაში. აი ამ თემებთან დაკავშირებით რას თქვით? აი მამა გიორგი თქვენ უნდა გკითხოთ ამ თემებზე. მე ასევე გახლავართ საპატრიარქოს ჯავდებულებთან ურთიერთობის დეპარტამენტის თავმჯდომარე, ანუ პენიტენციარულ სისტემასთან ურთიერთობის. პენიტენცია ლათინური სიტყვა და ნიშნავს სინანულს. აი წარმოვიდგინეთ შეიქმნა სისტემა, სადაც ადამიანი დამნაშავე ხდება და ის იქ უნდა გამოსწორდეს. რატომღაც ეს არ ხდება ფაქტიურად. სასულიერო პირები შედიან, ქადაგებენ, ასწავლიან გვაქვს რაღაც გარკვეული შედეგები, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ ისეთი არა. აი თქვენ მართალი ბრძანეთ რომ შავი სამყარო უკვე ფაქტურად ბრუნდება. და ბრუნდება იმიტომ რომ ბავშვები ხედავენ რომ ეს ხალხი დაუმარცხებელია ფაქტიურად, მთელი სახელმწიფო ებრძვის მათ და ვერაფერს ვერ უხერხებენ, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალ ჩინოსნები მათთან გარიგებულები არიან და რაღაც საქმეებს აგვარებენ. ჩვენ თუ ყველაფერს თავის სახელი არ დავარქვით და არ ვთქვით სიმართლე და ესე შევნიღბეთ და ვთქვით რომ ყველაფერი კარგად არის და მანდატურები მოაგვარებენ და პოლიცია მოაგვარებს, ვერაფერს ვერ მოაგვარებენ. მე და ისევ რელიგიას დავუბრუნდე, შეიძლება რომ ქართული ლიტერატურა ასწავლო ღმერთის გარეშე. შეიძლება რომ გეოგრაფია ასწავლო, ქიმია, ან ფიზიკა, ან ნებისმიერ ეგრეთვე სწავლოსანი შეიძლება მასწავლებელმა ასწავლოს და ამ დროს ღმერთზე არ ესაუბრო, ხო? თავარი ჩვენ ეკლესია
სულიერება, სიწმინდე, უბრალოება, სიყვარული. რელიგია ხო სიყვარულია. ხო ვიღაცებს გონია რომ მართლმადებლები ჩვენ მაპატი ტაბურეტკებით დავდევთ ვიღაცას და ბძურს, მუსლიმანები და ვიღაცებს სულაც არა. მე გამეხარდება რომ მართლმადებლობის გვერდზე ისწავლებოდეს სხვა რელიგიებიც რომ ყველამ დაინახონ რა აღმატებულია მართლმადებლობა იგივე ისლამზე და იგივე სხვა რელიგიებზე. ძალიან სამწუხაროა რომ იგივე არ ვაყენებ არავის შეურაცხყოფას, არასამთავრობო ორგანიზაციები, სოციმუშაკები და ჭყალებში ფსიქოლოგები ყველაფერს აკეთებენ რომ ადამიანიდან რელიგია განდევნონ და რწმენა დაუკარგონ ბავშვს. თუ ბავშვი სკოლაში ღმერთს ვერ შეხვდება იმ საგნებით რომელსაც მას ასწავლიან, იქიდან გამოვა ბიორობოტი, მეტი არაფერი. რაღაც გარკვეული განათლება ექნება, კარგი პოლიტიკოსი გახდება, შეიძლება კარგი რაღაც გარკვეული თანამშრომელი და რა ამერე ბავშვმა უნდა იცოდეს რომ არ არის სკოლა საკმარისი. არ არის უმაღლესი განათლება, არ არის მარტო ოჯახი, არ არის მარტო შვილები საკმარისი, კიდევ სხვა რაღაც არის, სხვა რაღაც არა, კიდევ სხვა ვინმე არის. შეიძლება რომ სკოლაში ღმერთზე არ საუბრობდნენ, ესეთი რამე შეიძლება რომ სკოლა ხო იმიტომ არის პედაგოგი არის პიროვნება, იყო პიროვნება ანტიკურ ხანაში, ვისაც ბავშვი მიყავდა მასწავლებელთან. ყრმად მყვანებლობას ნიშნავს პედაგოგი და პედაგოგი რომელსაც ბავშვი არ მიყავს ჭეშმარიტებასთან, სიყვარულთან და სიკეთესთან, რამდენი გინდა ასწავლეს მათემატიკა და ფიზიკა, კი ბატონო, რამდენი წელი უნდა იცოცხლოს 80 მაქსიმუმ 70 ხო? აი მე არ უნდა უთხრა, მე არ უნდა იცოდეს ბავშვმა რომ ის ორი სამყაროს წარმომადგენელია, იყავდი განათლებული ხორციელად შვილო, მაგრამ სულიერი განათლების გარეშე. ჩვენ კლასიკოსებს გადავხედოთ ჩემო ძირფასებო, შეიძლება და ვაკაკი, ვაჟა, ილია რელიგიის გარეშე ყოფილიყვნენ. ჩვენ ხო ეს ყველაფერი საქართველოს ისტორია შეიძლება რომ რელიგიის გარეშე ასწავლო. ამოვიღოთ ჩვენი ისტორიიდან მართლმადიდებლობა და რას მივიღებთ ნახავთ მე ხო? ხედავთ რა ხდება ბათუმში, ხედავთ, ნუ აღარ მინდა და ისე თქვა, უბრალოდ მინდა რომ ეს ძვირფასი წუთები გამოვიყენოს სწორად და ყველამ ერთად მშობლებმა, მასწავლებლებმა და ყველა საზოგადოების წარმომადგენლებმა ჩვენი შვილები, ჩვენი საზოგადოება, ასე ვთქვათ, სიყვარული და სიხარულით ავავსოთ. აუცილებლად გავაგზავნებთ მამა გიორგი ამ თემებზე საუბარს ხუთწუთიანი შესვენების შემდეგ დაგიბრუნდებით კვლავ და გავაგზავნებთ აუცილებლად ამ თემებზე რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და არა მარტო სახელმწიფო ამ თემებზე სამუშაოდ და თითოეულმა მოქალაქემ რა ნაბიჯები უნდა გადადგას ხუთწუთიანი შესვენების შემდეგ იგივე თემებით იგივე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით ასე რომ დაგველოდეთ არ გადაერთოთ დროებით. დაგიბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ ჩვენ ტელეფონის ნომერს 298 200 და ასევე Skype-ის სამართლის შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ობიექტივი 2 ლათინური ასოებით, რაც შეეხება ჩვენ სტუმრებს, გახლავთ მეორე ნაწილში იგივე სტუმრები ყავს საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო შატბერაშვილი, ფსიქიატრი გიორგი სიხარულიძე და ნარიყალას წმინდა გიორგის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. წმინდა ნიკოლოზის კი ბატონო. მოდით გავაგზავნოთ ამ თემებზე საუბრობთ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და არა მარტო სახელმწიფომ ასეთი გართულებები და გართულებული თემები რომ ავირდოთ თავიდან და საზოგადოების როლი რამდენად არის ამაში დიდი და რა ფუნქციები აკისრია თითოეულ მოქალაქეს რომ ერთი წილი აგური დავდოთ ამ დიდი კედლის მშენებლობაში ესე ვთქვათ მოდი ქალბატონო თქვენიდან დავიწყოთ ეს თემა. კარგით, ეხლა ჩაჭრისაც თქვი და მინდა რომ ესეც თქვა, ნახეთ, ყველამ თავის წილი პასუხისმგებლობა უნდა აუცილებლად გაიაზროს. აი ესეთ შემთხვევა იყო ამას წინათ, რომ და არის ესეთ შემთხვევები არაერთი, რომ გასართობ ცენტრებში, სადაც ბავშვებს დაბადების დღეს უხდიან, მაგალითად ალკოჰოლი მიიღეს, ალკოჰოლით გაუმასპინძდნენ ბავშვებს 14 წლის ასაკში და მშობლებმა, ვთქვათ, ჩვენ მოგმართეს, რომ აი რა ვქნათ ეს რაღაც რეაგირება გვინდაო და როცა მშობლებს უთხარით, რომ პოლიციაში დაარეკეთ მაშინვე არა. ესე იგი რა გამოდის, ნახეთ, მშობელიც კი აუცილებლად რეაგირებისთვის ვიღაც სხვას მიმართავს, მაგრამ მის გასაკეთებელ ელემენტარულს არ აკეთებს. არ ვიცი ხა ეს რითია გამოწვეული, არ შეარო რომ პოლიცია რეაგირებას მოახდენს თუ უბრალოდ რაღაც სხვა მიზეზს ირიდებს, მაგრამ ხო არ ვიცი, ეს ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ფაქტია. ეხლა მეორე საკითხი, ნახეთ, თითქოს რეაგირება მართებს, აი იგივე ვთქვათ პოლიციას ამაზეც, რომ 18 წლამდე ასაკის ადამიანი სიგარეტი ვერ შეიძინოს, ვთქვათ, მოიხმარს თუ არა, ალკოჰოლი ვერ იყიდოს და ასე შემდეგ. მაგრამ პრევენციულად, აი ვინმე ასეთი ტიპის ზედამხედველობას ახორციელებს არავინ. ვთქვათ, გასართობ ცენტრებში ან ნებისმიერ ვთქვათ, ესე იგი კულტურული ღონისძიებების ჩატარებისას და ასე შემდეგ. ან თუნდაც ბავშვები, როდესაც მიყავთ, ვთქვათ, სპორტულ ესე
ვთქვათ, როგორ ქვია ქართულად კი არ ვიცი, სპორებზე, ხო? აი ვთქვათ, გაყავთ სპორტულ გამაჯანსაღებელი მიზნით, ხო? აი ვთქვათ, იქ რეგულირდება, რას აკეთებს ბავშვი, როგორ არის გაწერილი დღე, ვთქვათ, ხო? ნამდვილად ბავშვის საუკეთესო ინტერესებში და განვითარების ინტერესებშია თუ არა. ეს არ ვიცით, ამაზე ვინ რეაგირებს, ხო? და მეორე რაც მინდა კიდე არ შემიძლია დავტოვო ისე მინდა რომ მამა ბრძანა რომ მხარდამჭერი პროფესიის წარმომადგენლები თქო სოციალმუშაკები და სხვები თითქოს ეკლესიისგან რაღაც თითქოს არ ესმით ეკლესიის როლი რა არის იცით აი თვითონ მე ჩემ პროფესიაზე ვიტყვი ჩვენს პროფესიაში სოციალურ მუშაობაში არსებობს ცალკე რწმენაზე დაფუძნებული სოციალური მუშაობა როგორც ცალკე მიმართულება და სხვა ქვეყნებში სოციალური მუშაკები და ესე იგი ეკლესიის წარმომადგენლები როგორც მართლმადიდებლები ისე სხვა ვთქვათ ხო ერთად სოციალურ პრობლემებზე ძალიან ეფექტიანად მუშაობენ არის ბევრი ხა ეს გადაცემა რასაკვირველი არ გულისხმობს ამის განხილვებს რაშიც აქვთ თანხვედრა და ძალიან ცოტა რაშიც შეიძლება ოდნავ განსვლა იყოს მაგრამ ეს იმ ხალხს არ უშლის და კონცენტრირდეს რაღაც მთავარზე რომ საზოგადოება როგორ იყოს უფრო ერთმანეთის მოსიყვარულე უფრო ეფექტიანად არ გადალახოს სოციალურ რისკებით ასე რომ აი მაგალითად ჩვენი პროფესია საერთოდ არ ქმნის რაიმე ხაზს არ შეიძლება რომ შექმნას ხო ამიტომ ეს ესე არ არის და სხვა ქვეყნებში ძალიან კარგად და ეფექტიანად მუშაობენ ერთად ეხლა რა შეიძლება გაკეთდეს ნუ პირველ რიგში ის რომ ყველამ მეტნაკლებად თანაბრად გავიაზროთ რა არის ძალადობა რატომ გვჭირდება მისი აღკვეთა ხო ვთქვათ ძალადობის მსხვერპლი დღეს რო ხვალ მოძალადი ხდება და ამის უამრავი მაგალითები და კვლევებიც არის გასაგებია რომ ჩვენ ქვეყანაში ცოტა მაგრამ სხვა ქვეყნებში ხო ბევრი და ეს შეგვიძლია გავიაზროთ კარგად ხო რა მართებს სკოლას სკოლამდე კიდე რაც უფრო მთავარია ბაღს ხო მასწავლებლიან მშობლიანა ხო და ეხლა მარტო ის რომ რეფერირების პროცედურები მივიღეთ 2007-დან ამისთვის ვიბრძოდით და ძალიან ეფექტიანად განვახლეთ 16-ში ხო ვნახეთ რომ ეს არ არის საკმარისი აუცილებელი მინიმუმია მაგრამ არ არის საკმარისი ხო ამიტომ მარტო ის რომ რადგან რესურს მცირე ქვეყანა ვთქვა და ამაში ვერ ვდებთ დიდ ვთქვათ ინვესტიციას ვერ ვაკეთებთ ვთქვათ რომ აი სკოლები ან ვთქვათ სკოლები არა და ესე ვთქვათ ადგილობრივი თვითმმართველობა ან ცენტრალური ვერ გამოყოფს რაღაც თანხას რომ ყველამ უფასოდ სპორტულ ღონისძიებებში და კულტურულ ღონისძიებებში ჩართვა შეძლოს ბავშვის ხო განსახის წესის პროპაგანდაში და პოპულარიზაციაში ესეც არ არის აუცილებლად თავარი პრობლემა იმიტომ რომ სკოლის ბაზაზეც ბაღის ბაზაზეც უამრავი ყოველგვარი რესურსის გარეშე ენთუზიაზმი თუ იქნება და სურვილი ხო იქ დასაქმებული ხალხის ვთქვათ შეიძლება მობილიზება იქ ვინც დასაქმებული არ არის თუნდაც მშობელთაგან ან მხარდამჭერ პროფესიათაგან უამრავი ღონისძიებები გააკეთონ რომ ბავშვები უფრო კარგად ერთად შეწყობილად სწავლობდნენ და ერთობოდნენ ხო ასე რომ ამის შესაძლებლობები არის უბრალოდ მართლაც საჭირო ალბათ ვიღაცა მიკისროს რომელიმე უწყებამ და უშუალოდ ეს აქვს განათლების სამინისტროსაც ეს პასუხისმგებლობა ჯანდაცვასაც ამის დაორგანიზება ითავოს გესმით თორე არასამთავრობო სექტორის უამრავი აღმოჩნდება მსურველი ეკლესიისგან შეიძლება უამრავი აღმოჩნდეს სურველი რომ აი ამ ღონისძიებების განხორციელებაში რომ ბავშვებს გაუღვივდეთ ერთმანეთის დანდობის სიყვარულის თანაგზნობის განცდა ხო სამოქალაქო ვალდებულება რა აქვს გაიაზროს ბავშვმაც მშობელმაც შეიძლება ამის გაკეთება ვთქვათ გასაგებია თუ მობილიზებული იქნება რაღაც რესურსი უფრო ეფექტიანად აი კიდევ ერთი საინტერესო თემა არის ბატონო გიორგი თქვენ უნდა გკითხოთ ისლანდიაში ყველა მოზარდი ვალდებულია სპორტით დაკავდეს და სპორტის ჰობისთვის და განკუთვნილი თემებისთვის წელიწადში იღებს $500 გოგონები და ბიჭები კვირაში 5-ჯერ 6-ჯერ ვალდებულები არიან რომ სპორტით დაკავდნენ საზოგადოების დიდი ნაწილიც და გარკვეული ნაწილი მიიჩნევს რომ სპორტის და ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა და პოპულარიზაცია არის გარკვეულ ნაწილად ამ თემის გამოსავალი და აღმოსავალი წერტილი რომ ამით შეიძლება გადაწყდეს ეს თემა ნუ ისლანდიის მაგალითს თუ გადავხედოთ 20 წლის წინ ითვლებოდა ყველაზე მათი ახალგაზრდები ძალიან აგრესიულებად და დაუმორჩილებულად და დღესდღეობით ყველაზე კარგად აღზრდილებად ითვლებიან ევროპაში ხო ნუ გარკვეულ წელს ეგ მაგალითი ყოფილა და შეიძლება რომ გადმოიღოთ ეს თემას და რამდენად მოერგება და მოირგებს ქართველი ახალგაზრდები აი ამ თემას ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციას და ამ პროპაგანდას აი რა თემებთან არის და რა პრობლემებთან დაკავშირებული ისლანდიის მაგალითი ძალიან საინტერესო და პრინციპში ეს არის ის უნიკალური გამოცდილება, როდესაც ჩვენ შეიძლება აღარ დაგჭირდეს ახალ ველოსიპედს მოგონება და ძალიან ბევრი რაღაცა ავიღოთ იმ პროექტიდან.
და საკმაოდ წარმატებული პროექტი იყო ეს და ერთ-ერთი საუკეთესო შედეგი აჩვენა რეალური აგრესიასთან დაკავშირებით. ეგ არის არა მარტო აგრესიაზე საუბარი, არამედ საუბარი იმაზე, რომ ეს აგრესია არა მარტო უბრალოდ გაქრა, არამედ ჩადსდა ძალიან პოზიტიური რაღაცებით, რამაც პოზიტიური წინსვლა გამოიწვია ზოგადად ახალგაზრდების განვითარებაში, მაგრამ ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა, რატომ მიიღო ისლანდიამ შედეგი და არა კონკრეტულ ფაქტებზე თუ რა კომპონენტებს შეიცავდა ეს პროექტი, არამედ ზოგადად როგორ ხდება მენეჯმენტი ამ პრობლემის დაძლევის. ჯერ უნდა იქნეს სანდო პრობლემა იდენტიფიცირებულია და უკვე არის ეს საკითხი აქტუალური, ხო, მზადდება მოზარდებს, ხო. მე უნდა დაიდოს არის მეორე საკითხი, რა არის ჩვენი მიზანი. ზუსტად თუ დავიცოდეთ მიზანი და არა ზოგადი განცხადება იმის, რომ აგრესია შევამცირეთ, არამედ მიზნები ძალიან დეტალურად უნდა იყოს გაწერილი და ჩამოყალიბებული და მე უნდა გაკეთდეს ასეთი სქემა თუ რა არის ამ მიზნების მისაღწევად, ვინ არის რა სპეციალობის ან რა ინსტიტუტების ადამიანები არიან საჭირო, რომ ეს ეს პროექტი იყოს წარმატებული. ამის შემდეგ უნდა შედგეს გარკვეული ექსპერტთა ჯგუფები, სადაც არ იქნება მნიშვნელოვანი ვიწრო მერკანტილური ინტერესები ამ პროფესიის წარმომადგენლების, როცა მაგალითად ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, რელიგიის წარმომადგენლები, სოციალური სფეროს წარმომადგენლები, მედიის თუ ბიზნესის თუ ასე შემდეგ, ყველა დაიწყებს და დამტკიცებას, რომ მისი როლი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. ანუ ეს უნდა იყოს რეალურად დისკუსია, მსჯელობა და საუკეთესო ვარიანტის მონახვა, რომელიც მორგებული იქნება ქართულ რეალობას, ჩვენ ეთნოკულტურალურ თავისებურებებს, ჩვენ ეკონომიკურ და სოციალურ რეალობას და ასე შემდეგ. და მე უნდა დაიწყოს ამ პროექტის რეალურად განხორციელება. ასეთ ფრაგმენტული განხილვები და კონტექსტიდან ამოვარდილი, როცა სხვადასხვა სპეციალობის ადამიანები არიან ძალიან კომპეტენტურები, შეიძლება იყვნენ თავისი კუთხით, მაგრამ მულტიფაქტორულად შეჯამების კარგად გაწერილი პროექტის სამუშაო გეგმის და თავისი ფინანსური სპეციალისტების ანუ კადრების მოზიდვის კუთხით ეს ყველაფერი მედიის როლი რა იქნება, რელიგიის ყველა კომპონენტის ვინ როგორ იქნება ჩართული, რეალურად შედეგზე მიღწევას ალბათ ვერ ვისაუბრებ და უსასრულოდ გაგრძელდება ასე მსჯელობები. აი ხომ მაყურებელი თუ მსმენელი გვიკავშირდება უპასუხოთ და აუცილებლად განვაგრძოთ საუბარი ამ თემებზე. მოგესალმებით გისმენთ. გამარჯობა ბატონო მარია მიესალმებით ინსტიტუტის და მე კითხვა მაქვს მოძღვართან და უპირველეს ყოვლისა მამაო დაგულოცეთ. მამაო მე თქვენთან ესეთი კითხვა მაქვს. აი ეს რაც ხდება სკოლაში ხო არ არის ზუსტად იმისი ბრალი რომ სკოლაში არ არსებობს ინსტიტუტი რომელიც შეებრძოლება ამ პარტალნობის და სულმოკლეობის სინდრომს. იმიტომ რომ ეს არც ერთი ეროვნული ინსტიტუტის მეშვეობით არ რეგულირდება. აი მცირეოდენი შეურაცხყოფა. ანუ ხა თუ ძალიან მაქსიმალური არ და შენ სიცოცხლეს არ ეხება ისა შენთვის ხდება აუტანელი ეს როგორ შემეხო, როგორ დამეჯახა, შენ ვინა ხარ, ვისი შვილი ხარ. ან გინდაც ის ღირებულებები რომ შენ თუ სიგარეტზე არ ეწევი რა კაცი ხარ, შენ თუ ღვინით არ ასკდები რა კაცი ხარ, შენ თუ ამას არ აკეთებ რა კაცი ხარ. აი ეს ღირებულებები რასაც ხშირად პატრიარქი უსმენს ხოლმე ხალხს რომ შემოვიდა ჩვენ დაუნებურად ველური საბაზრო ეკონომიკიდან გამომდინარე. ამის გამო მარტველი და გამგეგებელი და მაგათის მიმცემი არ იქნება. ჩვენ რანაირი ქრისტიანები ვართ. თუ ქრისტემ ჩვენზე მეტი აიტანა, ეს თუ ბავშვი არ ჩავრგეს და ამაზე პედაგოგი მოძღვართან ერთად ალაპარაკა, როგორ შეუძლება ამ ნეგატივს ებრძოლოთ? აგვიხსენით ერთ. მადლობა ზარისთვის. ძალიან მადლობა სკოლის დირექტორი დავასახელო, ეს იყო ყობახიძის სკოლაში დავით ფაღავა. ჩემი თვალით მინახავს ბავშვი რომ ემყავდა, სკოლის დირექტორი იდგა კარებში და ყველა ბავშვს თავზე უსავდა ხელს, ლოცავდა და ეფერებოდა. ძალიან დიდი მუხტი მოდიოდა იმ ადამიანს, მორწმუნე ადამიანი გახდათ და აი ბავშვი რომ სკოლაში შედის, სკოლა ხო ცოდნის ტაძარია და იქ რომ მასწავლებელი, დირექტორი ეფერება ბავშვს და საკუთარ მაგალითს აჩვენებს სიმდაბლის, სიყვარულის და უბრალოების და ყურადღების. იცით რა არის ახლა ის მანდატორი კი არის შემოსილი რაღაც გარკვეული იარაღიც აქვს, მაგრამ ბავშვი იარაღით ვერ შეაშინებს. ბავშვს სითბო და სიყვარული უნდა დაანახო, რომ მასში აგრესია აღარ იყოს. შეიძლება ცუდი იყო, მაგრამ კომუნისტების დროს ერთნაირი ფორმა გვეცა ყველას ბავშვებს. იქ არ ჩანდა ვინ დიდარი იყო, ვინ ღარიბი იყო და რაღაც გარკვეული თანასწორობაც იყო.
ხა ჩვენ ისეთი სისტემა რო შევქმნათ ვიღაცა ამპარტავნება დავამარცხოთ ეს არ გამოვა იმიტომ რომ ეს უკვე შექმნილია წმინდა მამათა სწავლება იმდენია გარდამოცემა როგორ უნდა დავამარცხოთ ამპარტავნება როგორ უნდა მოიპოვოთ სიმდაბლე და რელიგიის თავარი დანიშნულება რა არის სიყვარული ქონდეს ადამიანს თუ ჩვენ ადამიანებში სიყვარულს ჩაუნერგავთ მაშინ ამპარტავნება აღარ იქნება მაშინ რისხანება და აგრესია აღარ იქნება და ჩვენ ცოტა დაბალ ფენებში ვეძებთ ახლა გამოსავალს მაგრამ ჩვენ როცა ხალხს ვირჩევთ მთავრობად რო ქვიათ და არჩევნების წინ ფერდაფერ დაგვდებენ და მე სულ ადამიანებს რო ნიშნავენ მინისტრებად ხო უნდა მოვთხოვოთ პასუხი რომ განათლების მინისტრი ხო შეიძლება რომ ნორმალური ადამიანი იყოს შეიძლება რომ განათლების მინისტრები ყოველ წელიწადში ერთხელ იცვლებოდნენ და არასერიოზულად ასაუბრობდნენ ელემენტარულად არ ვადებ ხელს არავის მაგრამ როცა ქართული ზღაპრებით დაიწყებს შენ გამოსწორებას ბავშვების განათლების და არასერიოზული უნდა იყოს და ქართულმა ზღაპრებმა საუკუნეებს გაუძლო და როცა ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას, ცოტა მეტი უნდა მოვთხოვოთ მათ და უნდა უთხრათ, რომ ეს ქვეყანა არის მართლმადიდებლური ქვეყანა. არ ვიტყვი რომ 85%, მაგრამ თქვა 70% ხო ენდობა და ნდობას უცხადებს ეკლესიას და არ შეიძლება რომ ამ ყველაფერზე ცოტა მეტი ყურადღება დაეთმოს და გამახვილ. იგივე სასულიერო პირებს, მე არ ვიცი ხო სასულიერო პირები ყველა ბრწყინვალე განათლებულები და კარგები ვერთ, ხო ყველა უნდა შემოწმდეს. იგივე მრევლმა უნდა მოსთხოვოს სასულიერო პირის ცოდნის ამაღლება და სულიერება. ჩვენთან ყველაფერს სახელები ქვია, მაგრამ საქმე სამწუხაროდ ნაკლებად კეთდება. და აქედან გამომდინარე, ჩვენ აი როცა ადამიანებს ვირჩევთ, ვეუბნებით რომ ყველა ხელისუფლება წერია საქმე სამოციქულოში, რომაელთა მიმართ ეპისტოლეში მე-13 თავი რომ არ არსებობს ხელისუფლება თუ არა ღვთისაგან. ანუ ღმერთს ესენი კი არ მოწონს, ვინც არიან ხოლმე, არამედ ღმერთი უშვებს ამათვილ ხელისუფლებას და უნდა უთხრათ რომ პატრიარქის გვერდზე რო დგეხარ სამებაში დიდი სანთლით ტელევიზორში ნუ იგინდები სახალხოდ და წესიერ მოიქეც, იმიტომ ამას ბავშვები ხედავენ. ამას ბავშვები რო ხედავენ რომ ეს დიდი თანამდებობის ჩინოვნიკი იგინება ვირცით ყვავს, მაპატით ფეხებზე კიდია საზოგადოება, რომელმაც ის აირჩია, აქედან გამომდინარე უკვე გულგრილი ხდება საზოგადოება და ბავშვები მით უმეტეს, რომლებიც სახლში უსმენენ მშობლების საუბარს. მშობლები როგორ დასცინიან ეკლესიას, ან პატრიარქს, ან ქვეყანას და აქედან გამომდინარე ჩვენ ვიღებთ ასეთ გულგრილ ბავშვებს, რომლებიც მზად არიან მეორე ბავშვს იარაღი ჭრილობა მიაყენონ და ასე შემდეგ. ეს ძალიან გლობალური საკითხებია და კიდევ უფრო მეც ცოტა შორს წავალ და სოფლიო პოლიტიკას რამდენად ჭირდება ჩვენში ეროვნული სულისკვეთება და ჩვენში ეკლესიური ცხოვრების წესი. აი კიდევ ერთი თემა პრობლემა თუ რადიოსმენ გვიკავშირდება, მიცეთ საშუალება ღია ეთერში შემოსვლის და განვაგრძოთ. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. დიახ, ისაუბრეთ, გისმენთ. მისმენთ? კი ბატონო, ისმის, ისაუბრეთ. აი მე რა მინდოდა იცით მე თქვა გამარჯვებათ პირველ რიგში. გამარჯობა. პატრიჩევ მამაო მახსენა კომუნისტების დრო. სხვათა შორის ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა. აი კომუნისტების დროს იყო ოქტომბრელი, მერე იყო პიონერი, მერე იყო კომკავშირი და ნუ პარტიაზე აღარ ლაპარაკობ. აი ამ პიონერსა და ოქტომბრელი და პიონერი იკრებებოდა რაღაც პასუხისმგებლობას გრძნობდა თითოეული ბავშვი და ყალიბდებოდა ამ შემთხვევაში. ეს რამდენად სწორად მიგაჩნიათ ახლა რომ აი რაღაცა მსგავსი მაინც რო იყოს, არ ვიძახი ახლა მე არც კომუნისტებს მივტირი და არც იმ ძველ ქვეყანას, მაგრამ აი ხო შეიძლება რაღაცა შევქრათ ისეთი რომ გავაერთიანოთ ბავშვები, ბავშვობიდან ერთმანეთთან კონდეთ სიყვარული, დამოკიდებულება რაღაც სუფთა, წრფელი, ბავშვური და აი ასე იზრდებოდეს კოლექტივში თითოეული ბავშვი. დიდი მადლობა ზარისთვის. კომუნისტურმა სამყარომ ოქტომბრელობა, პიონერობა და ასე შემდეგ ყველაფერი გადაიღო ბიბლიიდან და ეკლესიიდან. პატარა ბავშვს რომ ნათლავდა ჯვარს ჩამოუკიდებთ, უნდა უთხრათ ნათლია ამ მშობელმა რომ შვილო, შენ იესო ქრისტეს სახელზე ხარ მონათლული წმინდა სამების სახელზე, შენ ჯვარი რო გიკეთია, ცუდი სიტყვები აღარ უნდა თქვა, არ უნდა მოიპარო, ზარმაცი არ უნდა იყო, კარგად უნდა ისწავლო, მასწავლებელს უნდა დაუჯერო. ადრე სამწუხაროდ ეშმაკის თავი გვეკეთა, ხო? ლენინის თავი, ოქტომბრელი ვინ იყო? ლენინის გამოსახულება ქონდა, ეს ყველაფერი ეკლესიიდან გადაიღო და ბავშვი იგივე თავისი მოსახელეს წმინდანის ხატი ჩაუდო ჯიბეში და უთხრათ რომ აი დავით აღმაშენებელის ხატი აქვს, წმინდა გიორგის ხატია და შენ სუდი სიტყვები არ უნდა თქვა, არ უნდა იჩხუბო და წესიერ უნდა მოიქცე. ამას თუ მშობლები და ნათლიები და მოზღვრები გავაკეთებთ, ნამდვილად ნაკლები აგრესია იქნება სკოლებში და ჩვენ ცხოვრებაში, უფრო მეტი სიმშვიდე და სიყვარული. ძნელია ამ ყველაფრის გაკეთება. ჩვენ ოქროს ჯერებს ხოლმე რაღაც ვინახავთ და საერთოდ ბავშვს არავინ არ ელაპარაკება იესო ქრისტეს. რელიგია დათმოყას გონია
ოპიუმი მართლა რა რელიგია სიყვარულია ჩემოძვირფასებო და ბავშვო სიყვარულის გარეშე გაზრდი მიიღებ იქიდან უკვე კანიბალს მერე ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს მინდა ეს გადაცემის ეს ნაწილი შევაჯამოთ და აუცილებლად ვახსენოთ სად არის რეალურად სუსტი რგოლი სად უნდა ვეძებოთ დამნაშავე ამ შემთხვევაში ეს არის განათლება უსაფრთხოება განათლების და უსაფრთხოების ურთიერთქმედება სახელმწიფომ რა როლი უნდა შეასრულოს ამ თვალსაზრისით რა ნაბიჯებია გადასათქმელი პირველ რიგში ამ პრობლემის ძალადობის კუთხით პრობლემის აღმოსაყრელად. დიახ. იცით რა მე მგონია რომ ყველა ერთად განათლება, უსაფრთხოება და ყველა უწყებები ვთქვათ ვინც უნდა დააორგანიზოს როგორ ავუხსნათ მშობლებს, პედაგოგებს და ყველას ვისაც ბავშვთან შეხება აქვს და მამაუმრაზვსა აბსოლუტურად ვიზიარებ ყველა ვინც აი ტელევიზორით გამოდის იმ თვალსაზრისით რომ ძალიან ბევრს წვდება ხო მის მიერ ნათქვამი ან მისი ქცევა უნდა მაქსიმალურად შევეცადოთ რომ მართლაც სამაგალითო თუ არა ყოველ შემთხვევაში იმის საწინააღმდეგოდ არ მოვიქცეთ რასაც ამ ბავშვებს ვთხოვთ ვთქვათ ხო ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მშობლებსაც დავეხმაროთ რომ გაიაზრონ შეიძლება არ იცის ადამიანმა ხო მისი ბავშვის განვითარებას რა წაადგება ისეთ ადამიანად როგორიც სასიკეთო იქნება მისთვისაც საამაყო იქნება და მთელი ქვეყნისთვისაც ხო ამიტომ ესე იგი სკოლებში და ბაღებში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვინც მუშაობს დაწყებული მასწავლებლიდან დამთავრებული ვთქვათ მზარეულით იცოდეს ბავშვს როგორ უნდა მოექცეს ისე რომ ბავშვმა არა მხოლოდ კარგად ისწავლოს, არამედ იყოს კარგი მოქალაქე, რომელიც სხვას არ დაჩაგრავს, ხო? ეს სკოლაში მართლაც ის დირექტორი როგორც ხდებოდა, ხო? აი კარებში დამხვედრიდან ბოლო გაკვეთილზე ვინც გააცილებს, იქამდე ყველას უნდა ესმოდეს, მარტო ის კი არა რომ იცოდეს, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თქვათ განათლების სამინისტროს თუ სხვა უწყებებთან ერთად დააორგანიზებს ეს როგორ უნდა გავაკეთოთ და აბსოლუტურად გეთანხმებით მართლა ყველა პროფესიები თავის იდენტობის დამტკიცებაში არ უნდა ხარჯავდეს დროს და ერთად ყველამ უნდა რაღაც შეთანხმებას მიაღწიოს რომ რა გავაკეთოთ თქვა შევიყვანოთ ამდენი ფსიქოლოგი იმდენი სოციალური მუშაკი თქვა ეკლესიიდან იმდენი თუ ვიღაც სხვა არ ვიცი ერთად უნდა შევთანხმდეთ და მართლაც ტელევიზიით ესეთი საშუალება უნდა გამოიყენოს განსაკუთრებით საზოგადოებრივმა მაუწყებელმა რომ კვირაში 1-2 გადაცემა მაინც ვთქვათ ხო შეიძლება რომ მიეძღვნას იმას რომ მშობლებსაც ბავშვებსაც და ყველა მოქალაქესაც აი ეს საკითხები რომ გაიაზრონ იმაში დავეხმაროთ ეს მე მგონი ეს ვალდებულებაც არის საზოგადოებრივი მაუწყებლის იმიტომ რომ მაგალითად როგორც მოქალაქეს განურჩევლთ იმისა რა სპეციალობა მაქვს ან ვინ ვარ მე მაგალითად ამის მოლოდინი მაქვს და ირგვლივ ვისაც არ ვესაუბრები ამ ხალხსაც აქვს ამის მოლოდინი ხო არ მგონია რომ ამის წინააღმდეგი ვინმე იყოს თუ ვერ აფორმულირებს, რომ აი ეს სჭირდება, ხო? ან შეგვიძლია ეს გამოკითხვაც გავაკეთოთ. ესეთი საგანმანათლებლო, საინფორმაციო საათის ან საათების ვალდებულება ჩატარების მე მგონი საზოგადოებრივ მაუწყებელსაც აქვს და უწყებებიც მართლაც უნდა კარგად დაორგანიზდნენ. ზუსტად ბატონ გიორგის მინდა ვკითხვა, აი რა მნიშვნელობა აკისრია უშუალოდ მედიას ამ თვალსაზრისით, რომ სწორად და ჯანსაღად მიაწოდოს ეს ინფორმაცია და არ იყოს თქვათ რაღაც ცუდად მიწოდებული ეს საკითხები. მედია შეუძლია ითამაშოს გრანდიოზული როლი და ამ შემთხვევაში ალბათ ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა უნდა იყოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, იმიტომ რომ ის პირდაპირ ხალხის ბიუჯეტიდან არის დაფინანსებული და მისი ვალდებულება შეიძლება იყოს ეს თუ თქვათ პრიორიტეტები სწორად იქნება განსაზღვრული ეს არის ანუ ინფორმატიულობის გაზრდა და ინფორმაციის მიწოდება ყველა კუთხით საზოგადოებრივი და სოციალური სხვადასხვა რგოლებისთვის და ძალიან მარტივად შეიძლება ეს არა მარტო გადაცემების მომზადებით, არამედ გარკვეული ვიდეო რგოლებისთვის სხვადასხვა საინფორმაციო, საგანმანათლებლო მედია. ძალიან ბევრი რაღაცა მაგალითად ვსაუბრობ, როდესაც ბავშვზე შეიძლება მშობელს უხარია, რომ მე რაღაცა იცით რა ჩემი შვილი ნიჭიერი და რაღაცა ზარმაცი არის, იმიტომ რომ არ უყვარს მეცადინეობა, ამ მიუხედავად ამისა, ზოგი მშობელი თავს იქებს, რომ ბავშვს აქვს ყურადღების დეფიციტი, უჭირს სწავლა, არ ჭდება სწავლისთვის, გაკვეთილებზე დგება, სკამი და დადის ოთახში, მაგრამ ზოგს ეს მიაჩნია პოზიტიურად და მშობელი ძალიან ხშირად შეხვედრი ვარ მე ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე, რომ ამაყობს იმით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მის შულს არ შეუძლია ანუ დროს არ ხარჯავს სწავლაზე და არ შეუძლია ამის ყურადღების კონცენტრაცია და არ აქვს мотиваცია, მაინც გარკვეულ ასე თუ ისე კარგად დამაკმაყოფილებელ ნიშანს იღებს.
ანუ ასეთი სტერეოტიპები, არასწორი გავრცელებული, ანუ შეხედულებები, რომლებიც ადამიანებს აქვს თუ არ მივაწოდეთ ინფორმაცია საიდან გაიგებენ, მე ვიცი, იმიტომ რომ მე ვარ ამ სპეციალობის წარმომადგენელი. შეიძლება სხვა ადამიანმა იცოდეს, იმიტომ რომ გარკვეული შეფხობილობა ქონდა, ან რაღაცა ინტერესი ქონდა, დაინტერესდა, წაიკითხა, მაგრამ ადამიანს, რომელსაც არ ქონია ასეთ საკითხებთან შეხება, მას ვერ ეცოდინება, ხო? მაგრამ როდესაც აუხსნით და მივაწოდებთ ამ ინფორმაციას, მას უკვე უჩენს ჩანს იმის, რომ სწორი დამოკიდებულების შედეგად სწორი რეაგირება შემდგომში მოახდინოს. აი ბავშვი ვერ ჩერდება გაკვეთილზე, ვერ ისვერებს ყურადღებას, ვერ კონცენტრაციას ვერ აკეთებს. ეს არის ერთ-ერთი პრობლემა ბავშვებში, რომელიც იწოდება ყურადღების დეფიციტი და ჰიპერაქტიობის პრობლემა. აბრევიატურა არის ADHD ესეთი. ანუ ინგლისურენოვანი აბრევიატურა, აკრონიმი, ხო? ელემენტარულად მასწავლებლებს ხო შეიძლება რომ უმარტივეს კითხვარია ჩასატარებლად არაპროფესიონალებისთვის, რომ ეს მაინც მივცეთ იმისათვის, რომ მოახდინონ ამ სკრინინგი და შეფასება, ხო? რომ უბრალოდ მისცენ ინფორმაცია მშობელს, რომ იცით რა თქმა უნდა სკოლის პედაგოგი ვერ დასვავს, ის კი არა, სკოლაში მყოფ ფსიქოლოგსაც არ არის უფლებამოსილი, რომ დასვოს დიაგნოზი და ვერიფიცირება მოახდინოს, მაგრამ რაღაცა ესეთი 70%-იანი ალბათობით, 50%-იანი ალბათობით სკრინინგის შეფასების, ანუ ეს ინგლისურად assessment-ის დონე ხო შეუძლია ეს გააკეთოს, ხო? და მიაწოდოს ინფორმაცია მშობელს და მე ის მშობელიც თუ ადეკვატურად იქნება ინფორმირებული, ისიც შესაბამისად სწორად გააგრძელებს ამ ჯაჭვს. და პრობლემა შეიძლება მოგვარდეს ადრეულ ეტაპს. ანუ ადრეული იდენტიფიცირება პრობლემის, ადრეულ ეტაპზე. და შესაბამისად ადრეული სწორი ჩარევა ეს არის ყველაზე მაღალ ეფექტური მეთოდი დღეს სოფლიოში პრობლემის შესამცირებლად. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, საინტერესო საუბრისთვისაც. და იმისთვის რომ მუდმივად თანამშრომლობთ ჩვენთან და ძალიან საინტერესო ინფორმაციებს აწოდებთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო შატბერაშვილი, ფსიქიატრი გიორგი სიხარულიძე და ნარიყალას წმინდა გიორგის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. ჩვენ 5 წუთიან შესვენებაზე გავლოთ და კვლავ საინტერესო თემებით დაგებრუნდებით, თქვენ კი დაგვალოდეთ არ გადართოთ.